ზოგადად თბილისის არქიტექტურის ბიენალეს მიზანია აჩვენოს არქიტექტურის და ურბანიზმის სფეროში კრიტიკული მხარე და მისი ანალიზი. Levandeli თემისთვის შეირჩა საერთოობის ფენომენი სოციალურ თუ ურბანულ სივრცეებზე დასაკვირვებლად. Რაც შეეხება თვითონ გამოფენის ჩატარების კონტექსტს, გადავწყვიტეთ აი ამ პანდემიის რეჟიმის გამო გადავწყვიტეთ დაგვეგენერირებინა ესეთი ციფრული პორტალი, სადაც გაკეთდა ციფრული პროტოტიპი შენობის და თითოეული სართული ეთმობა თითო აქტივობას. შედგება სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებისგან, ესენი არის სიმპოზიუმი, გამოფენები, ლექციები, ტურები. Ეს გამოფენარი კვლევის შედეგი, რომელიც 80 ადამიანმა მოაწარმოეთ. კვლევის მიზანი იყო, რომ გაგვეგონ თბილისში როგორ და რანაირად საცხოვრობს სხვადასხვა ტიპის მოსახლეები. Მაგალითად, აქ არის სტალინის დროინდელი 50-იანებში აშენებული საცხოვრებელი სახლი, ასევე გვაქვს წარმოდგენილი ვარკეთილის ერთ-ერთი კორპუსი, რომელიც 70-იან წლების ბოლოს იყო აშენებული. გვაქვს ასევე მარჯანიშვილის რეკონსტრუქციის გეგმა 80-იან წლების ბოლოს, რაც იგეგმებოდა საცხოვრებელი ტიპის სახლები. ასევე არის კერძო საცხოვრებელი სახლი 60-იან წლებში აშენებული, რომელიც დღესაც ფუნქციონირებს როგორც საცხოვრებელი სახლი. ჩვენი ინსტალაციის სახელად ჩვენს სათამაშო მოედანზე ვიღაც არის, მაგრამ ეს მე არ ვარ. წამოვიდა საზოგადო სივრცეების პრივატიზების თემიდან. Და ჩვენ ამ ზუსტად ამ პარადოქსს გამოვეხმაურეთ სხვანაირი პარადოქსით და გავაკეთეთ ისეთი სათამაშო მოედანი, რომელზეც ადამიანებს წვდომა არ აქვთ. ზუსტად ეს თემა არის ის, რაც შეიძლება მერე ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ შეიძლება თუნდაც ეს კონკრეტული ადგილი, რომელსაც არანაირი დატვირთვა არ ქონია აქამდე არასდროს, შეიძლება იყოს ძალიან ბევრი სხვა დანიშნულებით გამოყენებული. Helen, das die weiter dann vielleicht in ein paar andere georgische Städte, zum Beispiel in Batumi konnte man das zeigen. Batumi hat auch wunderbare Bauten von 19. Jahrhundert statt und das kann man auch in Kutaisi zeigen, auch in Ausstellung, aber auch europaweit. Next, wenn Georgien irgendwann Teilnahme hat, macht in Biennale Venedig zum Beispiel. Also es ist ein fertiges Projekt, das wäre sehr willkommen und ich würde das nur empfehlen.